მოგესალმებით, მე გახლავართ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ასისტენტ პროფესორი ირინე დემეტრაც და წაგიკითხავთ ლექციათა კურს თემაზე ლანდშაფტური არქეოლოგია. დღეს იქნება ჩვენი პირველი ლექცია და შევეხებით ისეთ თემებს, როგორიც არის: რა არის არქეოლოგია, რა არის ლანდშაფტური არქეოლოგია, რატომ და როგორ ჩამოყალიბდა ლანდშაფტური არქეოლოგია, ლანდშაფტური არქეოლოგიის მეთოდოლოგია, ლანდშაფტური არქეოლოგიის მიზნები და მნიშვნელობა. იმისათვის, რომ გავიგოთ, რა არის ლანდშაფტური არქეოლოგია, უნდა ვიქონიოთ ზოგადი წარმოდგენა მაინც არქეოლოგიაზე. ამიტომ მე მოკლედ მიმოვიხილავ არქეოლოგიის ჩამოყალიბებას როგორც მეცნიერულ დისციპლინად, მის განვითარებას უკანასკნელი ათწლეულების მანძილზე. თითქმის ორი საუკუნე გავიდა მას შემდეგ, რაც არქეოლოგია როგორც მეცნიერება არსებობს. მე-19 საუკუნეში დაწყებული სიძველეთა შესწავლა თანდათან არქეოლოგიურ დისციპლინად ჩამოყალიბდა. ამ ხნის მანძილზე შეიცვალა როგორც პრაქტიკული, ასევე თეორიული არქეოლოგია. ჩამოყალიბდა სხვადასხვა მეთოდოლოგიური მიდგომები, რამაც საერთო ჯამში არქეოლოგიის მიზნები და ამოცანები სხვადასხვა კუთხიდან წარმოაჩინა. მე-20 საუკუნის 30-იან წლებში არქეოლოგიის ძირითადი მიზანი არტეფაქტების მოძიება, მათი კლასიფიკაცია, ქრონოლოგიური ჩარჩოების განსაზღვრა და ძველი კულტურების, ანუ არქეოლოგიური კულტურების წარმოჩენა და შესწავლა იყო. ამიტომ მე-20 საუკუნის 60-იან წლებამდე არქეოლოგია განიხილებოდა როგორც ემპირიული დისციპლინა, რომლის როლიც ძირითადად არქეოლოგიური მონაპოვის კვლევა იყო. არქეოლოგები მუდმივად ეძებდნენ გზებს არქეოლოგიური მეცნიერების გასანვითარებლად და წარსულის უფრო ღრმად და სრულყოფილად შესასწავლად. ამიტომ 1900-იანი წლებიდან არქეოლოგიის მიზანი არამარტო ძველი ადამიანის მიერ შექმნილი მატერიალური კულტურის კვლევა იყო, არამედ ძველი ადამიანის ქცევისა და იდეების გაანალიზება, მატერიალური ნაშთების შესწავლითა და ადამიანის გარემოზე ზემოქმედების კვალის განსაზღვრით. ამდაგვარი საკითხების შესწავლა მხოლოდ არქეოლოგიური მეთოდოლოგიების გამოყენებით, ხშირად გარკვეულ სირთულეებთან და სუბიექტივიზმთან იყო დაკავშირებული. ასეთ შემთხვევებში არქეოლოგიური მონაცემების უკეთ ინტერპრეტაციაში მომიჯნავე დისციპლინების დახმარება ხდებოდა საჭირო. მაგალითად, გეოგრაფიის, გეოლოგიის, ანთროპოლოგიის და სხვა. სწორედ ამიტომ გახდა არქეოლოგია ინტერდისციპლინარული და მისი ინტერდისციპლინარულობა ლანდშაფტური არქეოლოგიის ჩასახვაშიც გამოიხატა. ამიტომ დღეს არქეოლოგიის სხვადასხვა მიმართულებას სხვადასხვა მეცნიერებებს მიაკუთვნებენ. მაგალითად, ჰუმანიტარულ, სოციალურს ან საბუნებისმეტყველოს. ამერიკელი მეცნიერები პრეისტორიულ არქეოლოგიას სოციალური მეცნიერების ერთ-ერთ დისციპლინად, ანთროპოლოგიის განშტოებად მიიჩნევენ, რომლის მიზანია კულტურის ევოლუციის კვლევა, ძველი ადამიანის ქცევის ანალიზი და სხვადასხვა საზოგადოების ისტორიის აღწერა წერილობითი წყაროების გაჩენამდე. ზოგიერთი ბრიტანელი მკვლევარიც არქეოლოგია სოციალურ მეცნიერებებს უკავშირებს, რადგანაც მიიჩნევენ, რომ ეს დისციპლინა უკეთ შეისწავლის სოციალურ ფორმაციებს, სოციალურ სტრუქტურებსა და სოციალურ ცვლილებებს. არქეოლოგიური კულტურების კვლევის სხვადასხვა მეთოდოლოგიურ ძიებებში კულტურა განიმარტა როგორც მსგავსი იდეებისა და ნორმების ერთობლიობა, რომელიც სისტემურ შესწავლას საჭიროებდა. ამგვარი სისტემური კვლევების წიაღში, რომელიც სოციალური, კულტურული და ბუნებრივი ცვალებადობის ერთობლივ შესწავლას გულისხმობდა, ჩაისახა ლანდშაფტის კვლევები, ამ ცნების ფართო გაგებით. დასავლური არქეოლოგია ტრადიციულად ამახვილებდა ყურადღებას სივრცესა და ლანდშაფტზე, ანუ იმ თემებზე, რაც დღეს ძირითადად ლანდშაფტური არქეოლოგიის კვლევის საგანია. იმ განსხვავებით, რომ ადრე ისინი კულტურის ფონად განიხილებოდა, ხოლო ეხლა ადამიანთა ცხოვრებასთან მიმართებაში ბევრად უფრო რთულ, კომპლექსურ მოვლენად აღიქმება. ძველი ადამიანი შეიცნობდა გარემოს, თავისი შესაძლებლობებიდან გამომდინარე იაზრებდა მას და კოლექტიურად გამოიყენებდა. ადამიანთა საქმიანობისა და რწმენა წარმოდგენების შედეგად იქმნებოდა აგრიკულტურული, ინდუსტრიული, რიტუალური და სიმბოლური ლანდშაფტები, რომლებიც ადამიანთა სოციო-კულტურულ იდენტობას ასახავდნენ. ასეთ შემთხვევაში ადგილი სივრცის სოციალური მნიშვნელობის განსაზღვრელი ხდებოდა და განსაკუთრებით კარგად ავლენდა ადამიანისა და ლანდშაფტის ინტერაქციის მთელ რიგ სირთულეებს.
სწორედ ამიტომ განსაკუთრებული მნიშვნელობა მიენიჭა ადამიანისა და ლანდშაფტის ურთიერთობის ფართო ჭრილში განხილვას და მის შესწავლას როგორც დროში, ასევე სივრცეში. ლანდშაფტური არქეოლოგიის მრავალი განმარტება არსებობს. მაგალითად, 1992 წელს გამოცემულ კოლინსის არქეოლოგიურ ლექსიკონში ლანდშაფტური არქეოლოგია შემდეგნაირად არის განმარტებული. მიდგომა მეთოდოლოგია არქეოლოგიურ კვლევაში, რომლის საშუალებითაც შეისწავლება უფრო არტეფაქტი, ვიდრე თვით ლანდშაფტი. ეს მეთოდი ახდენს ადამიანის მიერ შექმნილი მატერიალური ძეგლების ლანდშაფტზე გავრცელების არეალის დოკუმენტირებას და ასევე ავლენს იმას, რომ ადამიანის ქცევის შედეგად მიღებული რეზულტატები ხშირად ეფემერულია და არ შეესაბამება არქეოლოგიური ძეგლის სტანდარტულ გაგებას. 2006 წლის ერთ-ერთ აკადემიურ გამოცემაში ლანდშაფტური არქეოლოგია ამგვარად არის განმარტებული. ლანდშაფტური არქეოლოგია ძირითადად გამოიყენება ისეთი არქეოლოგიური კვლევისა და ინტერპრეტაციის დასახასიათებლად, რომელიც ლანდშაფტსა და არქეოლოგიურ ძეგლს უპირისპირებს ერთმანეთს. ავლენს ძეგლებს შორის კავშირს და მათ გამყოფ ფიზიკურ სივრცეს. არსებითად არქეოლოგიური კვლევების ყველა სფეროდან მოპოვებული ინფორმაცია შეიძლება გამოიყენოს არქეოლოგიური ლანდშაფტის შესასწავლად. მაგალითად, ცაველე დაზვერვები, კარტოგრაფია, დოკუმენტების კვლევა და მრავალი სხვა. როგორც ვნახეთ, სხვადასხვა აკადემიურ გამოცემაში, სხვადასხვა დროის, სხვადასხვა აკადემიურ გამოცემაში, სხვადასხვაგვარად არის ახსნილი ლანდშაფტური არქეოლოგია და მისი მეთოდიკა. მაგრამ საბოლოო ჯამში ყველა განმარტების დედააზრი არის ის, რომ ლანდშაფტური არქეოლოგია არის ის მიმართულება, რომელიც შეისწავლის თუ როგორ იაზრებდა ძველი ადამიანი ლანდშაფტს და როგორ ახდენდა მის ორგანიზებას, როგორ ზემოქმედებდა ადამიანი ბუნებაზე და რა გავლენას ახდენდა ბუნება ადამიანის ქცევაზე. ასე რომ ლანდშაფტური არქეოლოგია თავის მხრივ არის მრავალსახა დისციპლინა, განსხვავებული ფილოსოფიებითა და მეთოდოლოგიებით. მრავალი პარადიგმა, რომელიც ლანდშაფტური არქეოლოგიის ჩარჩოში ექცევა, სახავს სხვადასხვა გზას არქეოლოგიური ინტერპრეტაციისაკენ.